ეროვნული ბანკის პრეზიდენტობის მოვალეობის შემსრულებელი წინა მენეჯმენტის პირობებში მიღებულ გადაწყვეტილებას თვლის. ფინანსური სტაბილურობის კომიტეტზე გადაწყდა, რომ არა უზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხის ვადიანობა სამიდან ისევ 4 წლამდე იზრდება. გაიზარდა 200.000 ლარიანი სესხის ზედაჭერიც და შედეგად მოქალაქეები, ვისაც შემოსავალი ლარში აქვს, 300.000 ლარამდე სესხის აღება მხოლოდ ეროვნულ ვალუტაში შეეძლებათ. დოლარში შემოსავლის მქონე პირებისთვის კი სესხის აღებისას ლიმიტი საერთოდ უქმდება. Საქართველოს ეროვნული ბანკი არა უზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხების მაქსიმალურ ვადიანობას 4 წლამდე ზრდის. ეს გადაწყვეტილება ეროვნულმა ბანკმა ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის დღევანდელ სხდომაზე მიიღო. Როგორც ჩანს, მარეგულირებელი ვეღარ ხედავს იმ რისკებს, რის გამოც თავის დროზე, ანუ შარშან ზაფხულში, სამომხმარებლო სესხების აღება გაამკაცრა. ცების იმჟამინდელი პრეზიდენტი კობა გვენეტაძე ამბობდა, რომ სამომხმარებლო სესხების ჭარბი ზრდა დამატებით ნეგატიურ ზეგავლენას ახდენდა ინფლაციაზე. დღეს კი პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი ნათია თურნავა განმარტავს, რომ საკრედიტო აქტივობის დინამიკა დასტაბილურებულია. Inflația care miznobriu machuenebol ze kvemota. Shesaba misad mkatsri midgomis gagdzelebis autsileblobas eronuli banki vegar khedavs. Gasul tsels antiinflatsiuri politikis pargelebshi mohta gadatsqatilebis migeba da samkhvareblo seskhebis vadianoba mzguli vadianoba shemtsirda sam tslamde. Aman tavisi roli sheasrula antiinflatsiur politikashi dghesdgovit chven vimjelet da amis autsilebloba aseti upro mkatsri midgomis gagdzelebis agardgas. Კიდევ ერთი სიახლე, რომელიც დღევანდელ ბრიფინგზე გაჟღერდა, სავალუტო სესხებს ეხება. Თუ თქვენ შემოსავალი უცხოურ ვალუტაში, მაგალითად დოლარში გერიცხებათ და სესხის აღება გსურთ, 1 იანვრიდან უკვე შეძლებთ ნებისმიერი ოდენობის თანხაზე საკრედიტო მომსახურება სწორედ დოლარში მიიღოთ. Ამ შემთხვევაში 200.000 ლარიანი ლიმიტი უქმდება. Ხოლო პირიქით, იმ სესხებლებისთვის, რომელთაც ეროვნულ ვალუტაში აქვთ შემოსავალი, რეგულაცია კიდევ უფრო გამკაცრდა და ეს ზღვარი 300.000 ლარამდე გაიზარდა. Იმ მოსახლეობას, ვისაც აქვს შემოსავალი ლარში, 300.000 ლარამდე სესხს აიღებენ ლარში, ხოლო ვისაც აქვს შემოსავალი უცხოურ ვალუტაში, ნებისმიერი ოდენობის სესხს მიიღებენ იმ ვალუტაში, რა ვალუტაშიც აქვს შემოსავალი. თქვენ გახსოვთ, რომ არსებობდა შეზღუდვა იმ პირებზე, ვისაც შემოსავალი უცხოურ ვალუტაში აქვთ და 200.000 ლარამდე ეკვივალენტის სესხის აღება მათ შეეძლოთ მხოლოდ ლარში. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არის კუნთლად სამართლიანი, იმიტომ რომ ჰეჯირება სწორედ იმას გულისხმობს, რომ პირი იყოს დაცული სავალუტო რისკებისგან. შესაბამისად, ადამიანს იმ ვალუტაში უნდა ქონდეს სესხი და იმ ვალუტაში უწევდეს ყოველთვიურად სესხის მომსახურება, რა ვალუტაშიც აქვს შემოსავალი და არ უწევდეს კონვერტაცია ყოველთვიურად თავისი ხელფასის. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა განმარტებები ლარის ბოლოდროინდელ გაუფასურებასთან დაკავშირებითაც გააკეთა. Თურნავამ ამ მიმართულებით ფუნდამენტური ფაქტორების გავლენა გამორიცხა და აღნიშნა, რომ ეკონომიკური მდგომარეობა და სავალუტო შემოდინებები კვლავაც მდგრადია. მისი განმარტებით მიზეზი ეროვნული ბანკის მიმართ პოლიტიკური განცხადებები და პანიკის შემქმნელი მოწოდებებია. ამიტომ ლარის გაუფასურების შესაჩერებლად საჭირო გახდა სავალუტო ბაზარზე ეროვნული ბანკის ჩარევა და ინტერვენციების განხორციელება. ინტერვენციები ხორციელდება, ანუ დოლარის ასე ვთქვათ, გაყიდვა მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როგორც ეს წლების განმავლობაში ხდებოდა, როდესაც ხედავთ რაიმე ერთჯერადი მოკლევადიანი ფაქტორის გავლენის რისკს, ან გავლენას ამ ბაზარზე, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს შედარებით დიდი მერყეობა. ერთჯერადი ფაქტორი იყო პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მოწოდებები სხვადასხვა მხრიდან, პანიკის შემქმნელი მოწოდებები მოსახლეობის მიმართ, რომ ჩამოგვექცა საფინანსო სისტემა, ჩამოიქცა ეროვნული ბანკი და არიქა გაიტანეთ დეპოზიტები. ეს მავნებლობა იყო, მინდა გითხრათ, და რა თქმა უნდა, ასე დროს ჩვენი ვალდებულებაა, რომ გავანეიტრალოთ ასეთი ცრუ და მავნებლური მოწოდებების ეფექტი საფინანსო ბაზარზე. ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის მორიგის ხდომა 2023 წლის 29 ნოემბერს გაიმართება. Manamde ki 25 oktombers monetaruli politikis komitetis sxdoma a chanishnuli, sadats maregulirebelma refinansirebis ganakvets unda gadakhedos. Ra gzit tsava maregulirebeli, anu sheamtsireps gazrdis tu uchlels datovebs refinansirebis ganakvets, amas zustad ertqvirashi gavigebt.